Νάτελα, τσέμο σιχάρουλο, τσέμο σιχάρουλο, νάτελα. Βιζιό βινά, νάτελα, γεν μούκτη, γεν πάτορο, γεν. Τσακάτχλησου, αχτεστά πατάουσι, γύρσι αρχά. Α, βινά, νάτελα, γεν μου πάτορο, γεν. Α, αιώ, νάτελα, ο. Როგორ გიხდება უკან გადაწეულიც მე შემოსულა. შენი არე, უფუღმა შენ. ა? შენი არე და შენ არ გიღირს არაფერი შენ. შენ გადაღსირებულო კაცო. ა? შე. მოდი ერთი. კი ამბორ. ვის? შემო. ვისა ბიჭო? ვის? Ცისფერ საცურაო კოსტუმში ისე დავიბენი, ისე დავიბენი, რომ აღარ ვიცოდი რა მექნა. შენ მოკვდი, შენ პატრონს და შენ ჩაგაც ვიშარვა კოსტუმი შუა ზალაშია. მერე მოვედი შენთან. Кулахтилат кითხარი. როგორ გიხდებათ ეს ცისფერი საცურაო კოსტუმი? მეთქი, მაგრამ კოსტუმი ვეღარ აღთქვი. რატო ვითო? ისეთი მომხდა. ისეთი მომხდა, რა ვიცოდი შენ გვერდზე. შენი ქმარი თუ იწვა. რატო არ დაგაგდოთ და რატო არ გაგიხედკე თავი მოჯახალჩენებულმა? ისე მეც მაგარი ფეთქე, ასე მაგარი ფეთქე, მაგრამ და გარტყაო რასოცმა? არაფერი არ მახსოვს, იმასაც არ დაუნახია. მე დაბლა ვიწექი და იმისა. Ვიშიშე მოვტი შენ პატრონ, აკა რა სიტყვის კიდე ეს პატრონო ეს? ა ნათო, ნათელა გახსოვს გოგო, ასი ცალი ვარდი რომ მოგიტანე. აიმე დედა, ჰა? შენ დაგაწყვე ყვავილები და ჩელტი გულზე, შენ დაგაწყვე. ერთი გვირილა არა აქ ამ პატრონო, შენთვის დაჩუქარია, იმისთვის ვარდები მიქონდა. უიმეში ახლა რო ნადია გვისმენდეს ნათო, არ გაგიჟდებოდა საწყალი გადავიდო დაჭკუაზე, გაუფართოვდებოდა ის ისედაც მუგუზალივით შავი თვალე. შენ დაგეხუჭა მაგ თვალების სამუდამოდ, ა? ა? მოზი და თელა ჩაგეხუტო. მოზი. ამას რას მოვესარი ამას? რა დღეში ყოფილა ეს უპატრონო, ხედა? გახსოვს ნათელა, გერმანიაში რომ წავედით ერთად, ნადიას უთხარი რომ რაღაცა კომერციული გეგმები მაქვთქო, საწყალმა იმდენი ინერვიულა იტირა ცხარეცრემლებით, რა იცოდა რომ ერთად მივდიოდით ნათელა. გერმანიაში ყოფილა თურმე ეს უპატრონო, ა? უიმე შენ, რატო ჩემ, რატო არ ჩამოგასვენეს იმ გერმანიიდან და რატო არ მიეწია იმ გიტლერს უკან იმ მოუსვეში სადაც ასული ის, ა? ა? რა დღეში ყოფილა? მე სიურპრიზი მაქნა თუ შენთვის? რეიო, სიურპრიზი. მე ვიცი, მე გამიკეთე სიურპრიზი აგერ. მე გამიკეთე და უთხარი მაგ უპატრონოს ვიღაცაა რომ ოჯახს უბრუნდები თქვა, ა? ეგეთ მე ვარ მე. აი ახლა საახალწლოს მე და შენ ეგვიპტეში უნდა წავიდეთ, ბილეთები აღებული მაქვს.
გეგვიპტეში მიბრძანდები, არა ვაჟ ბატონო. ხო, ჩემო სიცოცხლე. მე შენ გაჩვენე. ხო, ჩემო სიხარულე. მე შენ გაჩვენე. ყველაფერს გიყიდი. ერთი წუთი. სუ ყველაფერს გიყიდი. შენ გიყიდი ყავილებს გულზე დასაწყო. აკლემის გარდა. ახალი ბინა რო გიყიდე, იმას აკლემი არ მოუხდება. სუნი იცი, სუნი. აბა ჩემო ნათელა ნათელა კარგად იყავი ეგ ვიმტებდე ნახვამდის შენი სინსი კაირომდე ნახვამ ადექიზეთ ვაჟ ბატონო ადექზევით რო გეუბნები დრისტა ვაი ვაი დახტება დახტება გამაგებინე ვაი ვაი ნათელა სადა სადა ვარ ნათელა რახტები გამაგებინე ნათელა ვარ მე ხო სადა ხარ გითხრა აქ ახარ და გაგვიანდება რეგისტრაციაზე თუ რა გაფრინდება თბილისი კაიროს რეისი ადეკი ახლა და წადი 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 მე დიკე აი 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 იო წლის არ გავთავისუფლდი და ურეკავ ახლა მურმანის